ცნობის მოყარე მეზობელ მაია კობახიძის მიტოვებულ სახში დათოს და ლიდეს შესვლა არ გამოპარვია, რაც ნამდვილად არ გაუგია ეს ლიდას ყვირილია. აი ესე ნელა-ნელა შევედი. აი ესე. აი. აი ეგრე დავდები, აი. და აი ეგრე შევიხედე. მე რო ის ჩამოედი შვილო და სულ პირველად შენ ვერც ბიჭმა დამინახე, ვერც შენ დამინახე. შე არც შენი ყვირილი ხმა გამიგია, არც ტირილი ხმა გამიგია, არც აი რო და აი ეგრე დაგინახე შვილო. ძალად უბრალოდ ყოფილიყო შენი რავი, შკაფი იყო წაქცეული და უნდა დაიჭიდებოდი, აქეთ უნდა გაიქცეული. მოდი აი წამხრით, აბერტი, აი როგორ წამხრით, ა? აი ძალად უბრალოდ ცოტა შენც დაფიქრე, აი ძალად უბრალოდ იყო ეგრე ბავშვი, აი მითხარ თუ ტყუილია შვილო, ეგრე იყავდა ყდებული, აი ეგრე წვერი ჩამოშლილი. გაჩუნდი.